იწყება პირველი ლიგის გათამაშება. Потис колхец ამ გათამაშებაში აქვს ერთი მიზანი, ну, გადავიდეს უმაღლეს ლიგაში და დაბრუნდეს თავის კუთვნილ ადგილზე. გუნდში ცვლილებებია, გუნდი დატოვა რამოდენიმე ფეხბურთელმა, ჩამოსულმა ფეხბურთელმა, ათანაცვლად მივიღეთ შევსება, ეს არის მეკარეები ლაშა ძაგანია და ილია მაღრაძე. თავდასხმაში დავიმატეთ ზვიად კანტარია და ლევანი ლაშა კუკავა. ახევარდაცვის ხაზი გააძლიერა გიორგი ჭედია, გიორგი ლემონჯელონ და დათა სიჯინაა. როდის გამოეთიშა გუნდი უმაღლეს ლიგას და ვთქვათ რა შანსები აქვს დღეს იმისთვის რომ დაბრუნდეს? გუნდი ესე 2012-13 წლის გათამაშებაში გამოეთიშა უმაღლეს ლიგას, გავიდა ბოლო ადგილზე უმაღლეს ლიგაში. ეხლა იწყება 13-14 წლის ჩემპიონატი და კიდევ ერთხელ ვიზარდეთ გუნდის პირველი და უმთავრესი მიზანი არის უმაღლეს ლიგაში დაბრუნება. მე მინდა ქალაქის ხელმძღვანელობას და კლუბის ხელმძღვანელობას მადლობა უთხრა იმ შეკრებისთვის, რომელიც გუნდმა გაიარა დუშეთში. ვითამაშე საკონტროლო თამაშები, ძალიან სასარგებლო შეკრება იყო და ალბათ ჩემპიონატის მსვლელობისას გამოჩნდება თუ რა ნაყოფიერად გავიარეთ ეს შეკრება.